Víra? Víte mu! Hodí tak! Lámazí go guje byť scholí. Ond, aj skudy moj chados. Aj skudy taj churos. Dúfne ba? Aba, závide. Margolani! Ზესნახე მართლამ ზეთ უნახავს ნიშნავს? ეს დათვიცოს სხვა დარცილის. კიმ ზეთ უნახავს ნიშნავს? მერე რა გინდა? არაფერი. სწორად დაურქმევიათ. ვირა? მაგას ეხლა თავის კინებიანად ძირ ჩამოგიტანთ. მე არავის დათვა მჭირდება. ყველა თავისთავად მოუაროს. ვირა? მარგველანი! ჩამოდი ძირს. ლოზე მომეყარე. რა გინდა ენგურს? რომელი ხართ რომელო შენტე მუძგული? იცი რანო? იმათ ერთმანეთი მართლა უკვე. მე რატომ მეუბნები მაგას? ინგოგო ჩემს გარდა მთელი ქვეყანა არ შეგებ. ა შეხედე გური არქანია რა ამბავში. ნუ მოვაჭრები ზეს ნახე, ჩხარა არ მცალია. მეთ უფრო მეც სულ ამცალია. რატომ იფრანგები, რა დაგიშავე, მითხარი რა დაგიშავე. გამიშვი ხელი. მათქმევინე ორი სიტყვა. თავი გამანებე, გამიშვი ხელი. რა საკვირებ მანქანას? წამოდი. სადმე ვადიჟე? საქმე მაქვს შენ. ის გოგო მართლა გიყვარს? შენ რა გუდი გეწვის, ვინ გითხავს? მაგაც სიყვარულში ჩარევა უსინგისობაა. პირდაპირ თქვი, რაც გინდა. შენს გიყვარს? მე რა რომ გიყვარს? მათთვის ხელი არ შემიშლი. მე თავს მოვერიე და ზესნახეს ეხლა როგორ ძღვიძლდას, ისე ვუყურე. თუ დაძმურად გინდა, გაბისქვე შეუძრე. გააჩერე მანქანა, თავი და მანებე მე ჩემი გზამავს. გააჩერე მეთქი! რა გაყვირებს, ვის აშინე? ჩავიდეთ და გაჩვენ. აჰა, გავარკვიეთ. უნგოგოს თავიდან. დაანებებ თუ. ისტო დაფაცქენ რომელიმე? უმარიძე მაგას დადიზდა, საიდან მეწოდი? მართალი ხარშო. თლა თანგელოზი არ ყოფილა? თანგელოზი უძახებ თქვენ. ამასთანაც რაცხა სხვანაირად ეკურკურებოდა ლაბაძის ქვირს. ჯოს, არ გამარიჟე შეგეთ? კი, შენ არ მომიგო. ოჰო, ქეკონია პირის გამო. კი, ნახენ ახლა შენ ახლა მაგონაზე. ყველაფერს კარგად ვხედავ მე. მე? მერე ასე გადაეცი. ხელი ფაფას თუ არა პირს დაგწოვს და გვიანი ქნება თქო. კაც ამას პოსტალიონი გონი ვერ მე. ელოდის კაც და უთხარ რა ძიდა შენ? მე ვარ, კანიხ. ბუშანგი. ო,
მე ვარ. ვეღარ მცნობ ქალბატონ. კი ვცნო. რაგენა მე ვინ დაგვატიშა? თვითონ მოვედი. დაუპატიჟებ. ხოდი გატრიალი და პატიშენ გზაზე. მაგდა. არ მომეკაროთ რო ქვეყანას შეხვდითოდე. სადარდებელი არ მომეცა მეტი. უშენგი. ბავშვიდან მე როთახში და არ გამეღოთ რომ ცოცხალი ვერ გამასწრება კიდე. შენ მომისმენ. რაგენა. თქვი გისმენ. იმ გადამფრიალე ქიმზელოდი ხომ? შენ დაგეყენა ჩემს გამომძიებლად ვიცოდენეტა. თქვი ელოდი ხომ? თუნდაც ველოდი რაგინა მე. ხმარი ხარ ჩემი საყვარელი თუ ბიძაშვილი. მართებს რამე და არ მოგეცი თუ? იმის ქალაქელობას დაეხარდი არა? ჯერსად ახარ. თელ სოფელ ქვეყანაში რომ გამოგაჭენებს მე წადი და უყარე კაკა. რა გასტარა ვინ გეკითხება შენ? იმე კი მე ერთადერთი ბავშვი ციკლის გადამირჩინა და მონა დამიდიკი რომ მითხრათ არ დაფიქრდები ისე დაუდგები. კი ბარო, მე რას მიშო? ძირო გამოგეცი და მოგატყუ იქი ხალათ რას მიკოთ ვერ გამიგია. ჩემი უნდა იყო. გამიშვი. ჩემი. გამიშვი. არ შეიძლება და გაფასხო. გინდა გადაჭიშო ხომ? კარგი. მაშინ ყველაფერს გეტყვი. მიყვარს გურა მიექიმე. ის საყვარელი ბატა ფიქრები. შენ კი. სოფლის არაზე გასწვევი. შენ კი თითაც არ დაგაკარებიდებ სულიც რომ გაგწვრე. ასე გამწირე რა. უშანგის მიეცეს ხენა. ეს განანოს. უშანგი, გამეიხედე შეგაცო გარეთ. უშანგი? რომელი უშანგი? ჩემი მაზლი გახლავთ ბატონო. მოვდანდეთ. ვიცოდი რომ გამოივლეთ. მერე. დავრჩი სულ მარტო ამ გამოყრუებულ სახლში. დავით მე ბეჟანე და ეს. კი წავიგნე. შემოდი შეკავ. დამელაპარაკე. ადამიანი ვარ მე. აი ახლა უშანგი ნუ დაიწყე ძველებური. ბავშვი ყავს მარტო დატოვებული. ხო და იმ ბუსკაფით. სიტყვა მაქვს, რა თქმა უნდა. კარგი. შინ არ შემოვალ, აგერ მითხარე რაც ათქმელი გაქვს. დაწურე უკვე. კი. ხვავი აქ აურობას. იცოცხლე. მაგდა. იწამე ღმერთი. შენგი, ერთი გაუბედურებული ქალი ვარ. დამაყენე ჩემთვის. ბავშვსაც გაგიზრდი. სხვა რა უქნა. დაცარიელდა ოჯახი. თვად გაოციო, ერია. ისე კი მე ღირსეული კაცია, მაგრამ შენ სხვა ხარ. ის სხვა. არ ვარ მართალი. შეიძლება. ერე? არ შემიძლია უშანგი. ბავშვი აღარ ახარ. რაღაცებს ანგარიში უნდა მიატანო. სხვანაირად არ გამოვა, არა. ანგარიში მე ბაზარში გამიგია უშანგი. ვარ ზე ხარაბა. აგდა.